მედია არის უმნიშვნელოვანესი შესაძლებლობა პირველ რიგში ჩვენთვის და აუცილებლად განსავითარებელი და აუცილებლად საჭირო რესურსი, რომელიც ჩვენ თვითონაც არაერთხელ გამოვიყენეთ საქმიანობის პროცესში, მათ შორის ადვოკატირების პროცესში და ერთადერთი, ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა იყო, რითიც ჩვენი საკითხები, რომელიც არ არის კარგად ცნობილი საზოგადოებაში და მაინც და მაინც მხარდაჭერილი, სწორედ მედიის საშუალებით გახდა შესაძლებელი, რომ გავრცელებულიყო და ფართო მასამდე მისულიყო. მე სანამ დავიწყებდი ბათუმელებში მუშაობას, იქამდე ყოველთვის მინდოდა, რომ ყოფილიყავი ჟურნალისტი. და ეს სურვილი ჩემში გამოიწვია იმან, რომ ძალიან მაღიზიანებდა და მქონდა უდიდესი პროტესტი, რომ ვუყურებდი, როგორ რაღაცა რომანტიზებულად აშუქებდნენ აქაურ ყოფას და ეს იყო, არ ვიცი, კატასტროფულად საშინელი სანახავი ჩემთვის. იმიტომ რომ საერთოდ ახლოს არ იყო იმ რეალობასთან, რაშიც ჩვენ ცხოვრობდით, რაშიც ჩემი მეზობელი ქალები არიან, მეზობელი სოფლის ქალები არიან. აქ მცხოვრები, ხულოში მცხოვრები და არა მარტო რა, მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები ქალები არიან და ეს მარტო იმის ძახილი, რომ ვაიმე ბუნება, ვაიმე ჰაერი და მარტო რაღაც ამ სიმწვანე კადრების ჩვენება იყო მართლა საოცრად დამთრგუნველი და უდიდესი პროტესტის განცდა მქონდა და სუბა პროტესტებდი ამას, როგორც შემეძლო და რა ფორმებითაც და მე ჯერ კიდე სკოლის ასაკში წერდი ამაზეც და ესე შემდეგ. სულ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ვითხოვდით ხულოში სამშობიერო განყოფილების გახსნას და აღდგენას. ჩვენ არაერთხელ დავწერეთ სოციალურ ქსელში, არაერთხელ მიუმართეთ მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს და სხვადასხვა უწყებებს, თუმცა არ ყოფილა რეაგირება. მანამ სანამ ჩვენ არ მიუმართეთ ფორმულას, ადგილობრივ ბათუმელებს, აჭარის ტელევიზიას და რომ არა მედია და მათი ფართო გაშუქება, ჩვენი აქტიურობა და ჩვენი ადგილზე გამოსვლა, მათ შორის აქციები, უბრალოდ ჩაივლიდა და იქნებოდა მხოლოდ კედელზე ცერცვის ყრა, რომელსაც არავითარი გამოხმაურება არ ექნებოდა საბოლოო ჯამში და მათ შორის არც მინისტრი არ ამოვიდოდა ხულოში ამ პრობლემის შესასწავლად. ეხლა ხანს გამოვეხმაურე მაგალითად მემთერ ქალთან ინტერვიუს. ძალიან კრიტიკულად, იმიტომ რომ მართლა ნუ რაღაცა ლოგიკური აღარ არის რა ჩემთვის, რომ მემთევრ ქალთან წერდე ინტერვიუს და არც კი კითხო დაუშვათ რა სირთულეებთან არის, მინიმუმ არ კითხო რა სირთულეებთან არის დაკავშირებული მემთევრობა. რომ არაფერი ვთქვათ, აი არ ვიცი, სხვა შეკითხვებზე, რაც აუცილებლად უნდა დაესვას, ხო? და მთელი ინტერვიუი იყო იმაზე აგებული, რომ მემთევრი ქალის მომზადებული რძე და ყველი ძალიან მოსწონთ მის შვილებს. აი ხა ძალიან დიდი ბოდიში რა, ვის არ მოსწონს ეს კარგი რძე და ყველი. აი თუ ამაზე ვაგებთ ინტერვიუს, კი ბატონო, მარა თან რო ვიძახით, რომ მემთევრ ქალთან წერთ ინტერვიუს და გვაქვს პრეტენზია, რომ ვაჩვენოთ მემთევრი ქალის ცხოვრება და სურათი, არ ვიცი, რაღაც შეკითხვები აუცილებლად უნდა დაესვას. ამიტომ ძალიან წუხარ რომ ასეა, მაგრამ ეს რომანტიზება და ეს რაღაც საჭირო შეკითხვების არდასმა და შესაბამისად ამ ქალების საჭირო დონეზე მოსმენა მაინც პრობლემურია. ძალიან სამწუხაროდ.